Mogę sa len vybiť mego obľubom. Dedy chani je rád staršieho chodil o tretmanec prezentácii z formáči. Mám inda, ikina gamom dinári rôdka zápchuli a poda stavi si, kvát zápchulši, stavi si dagek meli dašo nebystrieb jaukt. Magram, prezentácia, čo je maň súda čavatáru, tráme tu, არის ადამიანები, რომლებიც ეთხოვენ ამ პრეზიდენტასაც ჩატარებას, არის ახლები, კომპანიას ყავს ახალი პარტნიორები და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ პრეზენტაციას ჩავატარებთ დაგეგმილ დროს. ესე იგი დღეს 4 შაბათია, პრეზენტაციის დღე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მე მინდა დღევანდელი დღე დავიწყო ცოტა განზოგადოებული საკითხით და მოულოცო საქართველოს დღევანდელი გამარჯვება, რომელიც ოლიმპიადაზე ლაშა ბექაურმა მოიპოვა ძიუდოში ეს ოქროს მედალი და ეს არის რაღაცნაირად ძალიან კარგი სტიმული, საწყისი, თქვათ, ყოველივისა, რასაც შემართება ქვია, რასაც სიხარული ქვია, რასაც პატარა ქვეყნის ესოდენ დიდი წარდგენა აქვს და მე მჯერა რომ უამრავი დიდი სიხარული და მრავალი სიხარული გველოდება წინ, როგორც სპორტის მხრივ, ასევე სხვადასხვა ეკონომიური თუ კულტურული თვალსაზრისით. მე აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პროექტი, რომელშიც ჩვენ ვიყოფებით Skyways სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიასთან დაკავშირებით და ჩვენ Skyward Community-ის პარტნიორები ვართ, როგორც მოგეხსენებათ, ასევე ვაკეთებთ ჩვენს თუ არ მიწღენთ და ძალიან ისეთი ხმამაღალი ნათქვამი არ იქნება ჩემპიონობა საჩემპიონო სულებს, იმიტომ რომ პატარა ქვეყანამ საქართველომ ამ 4 წლის მანძილზე რაც ეს პროექტი შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში უამრავი ძალიან დიდი მიღწევები გააკეთა. უამრავი პარტნიორი არის და არა მარტო საქართველოში, საქართველოსგან უკვე გასულია პარტნიორები რამოდენიმე ათეულ ქვეყანაში, მათ შორის თურქეთში, ამერიკაში, იტალიაში, ესპანეთში, ნუ ძალიან ძალიან ბევრ ქვეყანაში, ავსტრიაში და ჩვენ გვიხარია რომ ამ დიდ საქმეს, საშვილიშვილო საქმეს, რომელსაც ტრანსპორტის, ინოვაციური ტრანსპორტის დაგეგმა, მისი განვითარება, მისი ხელშეწყობა ამ ტექნოლოგიის ზოგადად შემოსვლისა კაცობრიობის ცხოვრებაში და აქვს ჩვენი ქვეყნიდანაც ასეთი კარგი ლამაზი თქვათ ხელშეწყობა და ბიძგი. მე მოკლედ გაგესაუბრებით ახლა პრეზიდენტის ფორმატში თუ რატო დადგა საკითხი ამ ტექნოლოგიის შემოსვლისა, რატო არის აუცილებლობა, რამე თუ ყველას მოგეხსენებათ მსოფლიო გადატვირთულია და უამრავი სატრანსპორტო საშუალებებია. ფაქტობრივად არ არსებობს სფერო სადაც რაიმე ტრანსპორტის სახეობა არ იყოს და სხვა შორის ძალიან ბევრი ნაირსახეობაც არის რა თქმა უნდა. მაგრამ ის რომ ამან გადაწყვიტოს პრობლემა მთლიანობაში, ეს ასე არ არის და მე ამას ნათლად გიჩვენებთ სლაიდის მეშვეობით. ხო, მანამდე მინდა გაგეცნოთ, ვინც არ მიცნობს, მე გახლავარ დავით კათინაძე, ვარ Skyward Community-ის პარტნიორი 2017-დან, კვალიფიკაციით მასტერი, განათლებით ვარ, ესე იგი, მანქანაჩინობის ინჟინერი. სხვადასხვა დროს მუშაობდი, ესე იგი, სახელმწიფო ორგანოებში მაღალ ხელმძღვანელ თანამდებობებზე, მაქვს მრავალწლიანი გამოცდილება. Skyways, ესე იგი, ვარ ასევე Skyward Community-ის მსხვილი ინვესტორი და ფაქტობრივად 4 წლის მანძილზე 2017-დან 100%-ით ვარ ჩართული ამ კომპანიის საქმიანობაში. ვიყავი აზერბაიჯანში რეგიონალური განვითარების კურატორი. პანდემიასთან დაკავშირებით ფაქტობრივად შეჩერებული არის ახლა იქ კურატორობა, ვერ ხერხდება ჩასვლა. Ну, და აქ თელს ჩემს ენერგიას და ძალისხმებას ვახმარ ჩვენს ქვეყანაში უფრო მეტად განვითარებისათვის ამ კომპანიის. ვარ, ასე იგი, აქედან გამომდინარე, რომ დღეს შევატარებთ სემინარს, პრეზენტაციას, ვარ კომპანიის სპიკერი და ასევე მაქვს გავლილი ევრო კოუჩინგის ასოციაციის მიერ ჩატარებული
ტრენინგები ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ვარ კვალიფიციური, ესე იგი მაქვს სერტიფიკატის ამ კვალიფიკაციის დამადასტურებელი სერტიფიკატი. ეს ასე ზოგადად, გადავიდეთ ახლა ჩვენ ძირითად საქმიანობაზე. ესე იგი როგორც მოგახსენეთ, ადამიანის კაცობრიობა რაც არსებობს, მას შემდეგ აქვს ყოველთვის მიზანი, მიდრეკილება, რომ უფრო მეტად კომფორტაბელურად შეიქმნას გარემო პირობები, გადაადგილების საშუალებებით და ეს მასეც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ცხოვრება სჭირდება და ჩვენ ახლა ვხედავთ რაოდენობას, მე წეღან საუბრის დასაწყისში ვთქვი, რომ არ არსებობს ესე იგი დარგი, სადაც საჰაერო ექნება, სატრანსპორტო ექნება, სარკინიგზო ექნება, საზღვაო თუ რა ვიცი, გადატვირთულია, ესე იგი იმდენი სახის ტრანსპორტი არის და ხშირად ისმება საკითხი ახალი ტრანსპორტის შემოღებას რა აზრი აქვს. და მე ახლა მინდა ამ სლაიდის მეშვეობით, ძალიან ნიშანდობლივია სლაიდი, გაჩვენოთ, რომ რაოდენობა ამ დროს არ განსაზღვრავს პრობლემის გადაწყვეტას. აი ხედავთ თქვენ მარცხენა, ესე იგი სლაიდზე უამრავ სატრანსპორტო საშუალებას, რომელიც საცობში დგას ალბათ საათობით და ესე იგი ელოდება თავის რიგს. ასევე ხედავთ, ნაკლები არის რაოდენობა ტრანსპორტისა, ხალხი უამრავია და აი სახურავებზე შეხედან. ესე იგი ესეც უზარმაზარი პრობლემა, აქ თუ ბევრია ტრანსპორტი, აქეთ ნაკლებია და ფაქტობრივად აქაც ესე იგი გაუსადლესი პირობებია გადაადგილების მხრივ. და აი ქვემოთ სურათზე საერთოდ კოლაფსია, ნუ არ ვიცით ახლა აქ რეგულაციის საშუალება უნდა მოხდეს, რა გაარკვიონ, ვინსაც მიდის და როგორ მიდის. ეს თვალსაჩინოებისათვის, რომ ტრანსპორტის რაოდენობა ნამდვილად არ საზღვრავს, არ განსაზღვრავს იმ პრობლემატიკის, ესე იგი გადაწყვეტას, რასაც კაცობრიობა ხდება და ძირითადი პრობლემები ოთხი სახისა და მე ახლა ორს ჩამოვთვლი, დავიწყოთ ორით. ესე იგი ეს არის გადატვირთული სატრანსპორტო გზები და უსაფრთხოების არ ქონა. უსაფრთხოებასთან დაკავშირებით მე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი 1.5 მილიონი ადამიანი ყოველწლიურად იღუპება ავტოს სატრანსპორტო შემთხვევების დროს. ეს არის ძალიან სავალალო სტატისტიკა და რომელიც აღემატება თავისი მოცულობით მთლიანობაში, ესე იგი მატარებლით, გემით, თვითმფრინავით თუ საწარმოო ტრავმატიზმით, სტიქიური უბედურებებით, ლოკალურ სამხედრო კონფლიქტებში და ტერორისტულ აქტებში დაღუპულ ადამიანების რაოდენობას. მეგობრებო, ჩვენ მივეჩვიეთ სამწუხაროდ, გებულობთ ინფორმაციას, რომ აი გადაიჭეხა მანქანა ან მოხდა ავარია და დაიღუპა ადამიანები, რა თქმა უნდა, ყველა განვიცდით, არ აქვს მნიშვნელობა ნაცნობი იყო თუ უცნობი ან რომელ ქვეყანაშია, მაგრამ ეს რაოდენობა წარმოვიდგინოთ, რომ აი ეს ძალიან კატასტროფულად დიდი და ეს არის სავალალო, რომ ფაქტობრივად მისი შემცირების, ესე იგი პერსპექტივა ჯერჯერობით არ არის, ნუ არსებული სატრანსპორტო საშუალებებით. საბზუყაროთ უფრო იზრდება ესეთი სავალალო მდგომარეობა. წეღან მე გაჩვენეთ თქვენ სატრანსპორტო კოლაფსია, ასე ვთქვათ, ავტომობილებისა, ეს მარტო ავტომობილებს არ ეხება და ხედავთ თქვენ სლაიდზე თუ როგორი არის იგივე პორტებში, ვთქვათ, ტვირთმზიდი გემების მდგომარეობა, კონტეინერების გადმოტვირთვა და აი თლიანად ხედავთ, აი უკანა ფონზე უამრავი გემი ტვირთმზიდით გას დრეიფსზე, ესე იგი ელოდება თავის რიგს, რომ შევიდნენ და ტვირთით ჩამოცანონ და გააგზავნონ გზა. ეს ყოველივე იმიტომ, რომ უბრალოდ ვიცოდეთ, რომ აი ხშირად კიდევ ვიმეორებ და ხაზგასმი მინდა ვთქვა, რომ რაოდენობა არსებული სატრანსპორტო საშუალებებისა და მისი ამგვარი, ესე იგი მოქმედება და წარმოება როგორც არის, არ უზრუნველყოფს მთლიანობაში, ვთქვათ, აბსოლუტურად გარანტიას არ გვაძლევს, რომ ჩვენ ა პუნქტიდან ბ პუნქტში მივალთ უსაფრთხოდ, მივალთ დროულად და ნუ გადაადგილების თუ ტურიზმის გადაზიდვის დროს გვექნება, ესე იგი კომფორტი. აი თქვენ ხედავთ გზებს, იცით, რომ მოგეხსენებათ
ბუნება, რელიეფი, სამყარო არ არის ერთფეროვანი თავისი გარემოთი, თავისი პირობებით. აი, პირველ სურათზე ხედავთ, რომ ეს არის ჭაობიანი ადგილი, სადაც იყო აშენებული თავის დროზე ხიდი და ჩაინგრა, როგორც იტყვიან. ქვემოთ ეს არის ცივი კლიმატის პირობებში, რომ შესაძლებელია ასეთ მდგომარეობაში მოხდეს, ესე იგი, აქ არის საუბარი სარკინიგზო ტრანსპორტთან და ფაქტობრივად გაუვალი მდგომარეობა. და აქეთ კიდევ მარჯვენა მხარეს ხედავთ თქვენ უდაბნოში, ძალიან ნორმალურ მდგომარეობაში გაკეთებული, ხარისხან გაკეთებული თვითონ გზა, ტრასა, მაგრამ სტიქია და მას შეუძლია ფაქტობრივად თავისი, ესე იგი, ძალით, ესე იგი, ჩახერგოს მოძრაობა და ამ შესაძლებელია აქ მოყვეს თვითონ სატრანსპორტო საშუალებები, რომელიც ლეტალურად დასრულდეს იქ ადამიანის სიცოცხლე და ამავდროულად, რა თქმა უნდა, გაუვალის შექმნას თვითონ მოძრაობა. აი, ასეთი მდგომარეობაც არის, იყო და არაერთხელ ხდება ეს. მე აქ აღარ ვამბობ იმ წყალდიდობებს, რომლებიც სულ ახლა ხანს იცით, თქვენ მთელი ევროპა ფაქტობრივად წალეკა წყალდიდობებმა. ეს არის 2-3 დღის მაგალითი და ამბავი საინფორმაციო საშუალებებში ნახეთ ჩვენ, რომ შესაძლებელია აი მანქანები, როგორც ასანთის კოლოფები, ისე ტივტივებდნენ გზებზე. და ეს არამარტო ევროპაში, ძალიან ხშირად ხდებით, ხედავ ჩვენ ამას იგივე აზიის ქვეყნებში და სხვადასხვა კონტინენტებში. გარდა ამისა, რომ ესე იგი აბსოლუტურ გარანტიას ვერ გვაძლევს დღევანდელი არსებული სატრანსპორტო საშუალებები, ასევე ძალიან დიდ ეკონომიურ და ეკოლოგიურ ზიანს აყენებს გარემოს. და იცით თქვენ, რომ ფაქტობრივად სატრანსპორტო საშუალებების უმეტესობა მუშაობს, ესე იგი, ნავთო პროდუქტებზე, ხშირია მისი დაღურა, ან და მუშაობის პერიოდში მისი გამონაბოლქვით იგივე ძალიან სავალურ მდგომარეობაში აყენებს გარემოს. და ხედავ თქვენ ამას არსებულ სლაიდებზე და აი დაღურის პერიოდის მომენტში კი ხედავ, თუ რა მდგომარეობაში არის როგორც ფლორა, ისე ფაუნა. Ну ეს წინა საუკუნის ტრანსპორტია, ну აქ უკვე კომენტარი როიწყვიან ზედმეტია. Ну ერთ-ერთი ძირითად პრობლემას მივადგეთ, ასე რომ ვთქვათ, იმ ორი პრობლემის მიღმა, და ესეც არის უკვე გარემოს დაბინძურება. მეგობრებო, იცით, რომ გადადის უამრავი, ну, ესე იგი, მანქანა, ავტომობილი, სატრანსპორტო საშუალებები ელექტროენერგიის გამოყენებაზე, ელექტროავტომობილებზე. ძალიან ფართოდ, ესე იგი, რეკლამირდება ეს ყოველივე. საქართველოს მთავრობაც, მე მინდა მოგახსენოთ, რომ ხელს უწყობს და მე მივესალმები ამას, რომ ესე იგი განბაჟება ელექტროავტომობილებისა ნულის ტოლფა, ნულის კოეფიციენტის ტოლფასია, როცა უკვე დიზელზე მომუშავე ავტომობილები ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე სულ უახლოეს პერიოდში იგრძელება მის გამოყენება. მაგალითად, ნიდერლანდებში, ჰოლანდიაში უკვე 2030 წლისათვის აბსოლუტურად იგრძელება, და ძალიან ბევრ ქვეყანაში, ევროპის ქვეყანაში 2035 წლიდან საერთოდ იგრძელება, ესე იგი აღარ იქნება დიზელზე მომუშავე და არის საუბარი бензинზე მომუშავე ავტომობილები, ან გადადის ჰიბრიდზე, და ძირითადად ელექტროავტომობილებზე არის ჩანაცვლებაზე საუბარი. მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ თვითონ ავტომობილი მოძრაობის როს ელექტროავტომობილი, რა თქმა უნდა, ნაკლებად აზიანებს ბუნებას, არ აქვს გამონაბოლქვი, არ აქვს, თქვა, ის ტოქსიკური ზიანი, და რა თქმა უნდა, ვერ ჩაღურის საწვავს, თქვათ, დაზიანების შემთხვევაში. მაგრამ ჩვენ ახლა სლაიდზე ვხედავ სქემას, თუ ეს ელექტროენერგია საიდან მიიღება. ეს ელექტროენერგია მიიღება, მეგობრებო, როგორც ესე იგი იმ წარმოებებში, თქვენ სრესებში, ასე ვთქვათ, სადაც ნახშირის, გაზის, ნავთობის გადამუშავების შედეგად ხდება, და ასევე ატომური ელექტროსადგურებში. 91% ყოველივე ამისა იღება ამ სისტემებით.
ხოლო 8%-ია ჰიდროელექტროსადგურების მიერ გამომუშავებელი ელექტროენერგია. ასე რომ მის თქმა, რომ ჩვენ ელექტროავტომობილები ჩაგვინაცვლებენ ყოველივე ამას და ამის თქმა და ამის მტკიცებაც ცოტა არ არის რეალური. და მოგეხსენებათ, რომ ძალიან დიდი ელექტროენერგია და საერთოდ ენერგია ესაჭიროება ტრანსპორტის გადაადგილებას და ერთ-ერთი პრობლემაც არის ელექტროენერგიის დიდი რაოდენობით ხარჯვა. მე ამას იმიტომ ამბობ, რომ ჩვენ ვისაუბრებთ ახლა ტრანსპორტზე, რომელსაც აქვს პრეტენზია ჩვენ ტექნოლოგიით დამუშავებულ ტრანსპორტს და ამას შემდგომში შევეხებით ამ ყველა იმ მოთხევე კომპონენტს, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ. თქვენ ახლა სლაიდებზე ხედავთ ესე იგი მეორე დონეზე ასულ რამოდენიმე სახის ტრანსპორტს, ესენი არის ჩინეთში, არის გერმანიაში, არის გაკეთებული. ადამიანებმა კაცობრიობამ გააკეთა ის, რომ აი აიყვანა მეორე სართულზე, რომ თქვა საცობები არ ყოფილა თქვა. მაგრამ ხედავთ თქვენ, რომ ეს ფაქტობრივად დიდი არანარის შეგავათ, იმიტომ რომ შემოღობილია ეს თვითონებწლიანად ეს ტრასა. თვითონ არის ძალიან დიდ ესე იგი ანკერებზე ბიჭკებზე დაყენებული ეს დამონტაჟებული თვითონ ეს ტრასა და რეალურად ის გზის სავალი ნაწილზე რო გვივლი და ტრანსპორტი იგივე ფართის ნიადაგს და მიწას იყენებს, ესე იგი ტერიტორიას ეს სატრანსპორტო საშუალება. უბრალოდ ეს ერთია, რომ ეს არის მეორე დონეზე ასული სატრანსპორტო საშუალება. არის ფუნიკულორის ვარიანტიც, რომელიც რეალურად მხოლოდ როგორც ტრანსპორტი შეიძლება ასე ვერ ჩავთვალოთ, რამე თუ ის არის გადაადგილების საშუალება ა პუნქტიდან ბ პუნქტზე და მეტი იმას არანარი დატვირთვა არ აქვს, თქვა ტურისტული თუ სატვირთო გადაზიდვების თუ ისე სამგზავრო გადაზიდვებისთვის გამოიყენება, მაგრამ ეს არის უბრალოდ ა პუნქტიდან ბ პუნქტზე გადაადგილების საშუალება, რომელიც დოლურას მეშვეობით ამის კაჩავს, ესე იგი ბაგერით და აკეთებს მოძრობას, ასევე ფუნიკულორსაც ასევე კაჩავს ამ ვაგონს და აქვს თავის ადგილას. აი რას გვთავაზობს ჩვენი კომპანია და რა ხდება. ჩვენ გვთავაზობთ, კომპანია გვთავაზობს ახალ თანამედროვე ინოვაციურ სატრანსპორტო საშუალებას. წეგან ჩვენ გავაკეთეთ შედარებას ფუნიკულიურზე, გავაკეთეთ საბაგირო გზებზე, ეს არის მეგობრებო ტრანსპორტი და ეს არ არის მხოლოდ ა პუნქტიდან ბ პუნქტში გადასაადგილებელი საშუალება. ეს ყოველივე შექმნა ადამიანმა, რომელზეც შემდგომში ვისაუბრებ ჩვენ, ბატონი ანატოლი იუნიცკი, ეს არის გენერალური კონსტრუქტორი Skyways სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიისა. მე მინდა ერთ-ორი სიტყვა თქვა ამ ადამიანზე. ადამიანი, რომელიც 40 წლის მანძილზე ფიქრობდა ამ საკითხებზე, ის უშუალოდ იყო შეხებაში ტრანსპორტთან, ის იყო საბჭოთა კავშირის დროს, ესე იგი კოსმონავტიკაში მუშაობდა, კოსმოსურ სფეროში იყო გამომგონებელი, მას აქვს 200-მდე გამომგონება, 20-მდე ესე იგი წიგნისა და ესე იგი ნაშრომის ავტორია, ძალიან ბევრი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი და ადამიანი, რომელიც ფიქრობს მომავალზე. და მან თქვა ასეთი სიტყვები: ჩვენ შევქმენით, ვქნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო. მე მინდა გითხრათ, რომ ეს უბრალოდ არის რბილად ნათქვამი, რამე თუ ამ ადამიანს, ბატონი ანატოლი იუნიცკის, ნამდვილად აქვს ამის თქმის უფლებაც, აი ბატონი ანატოლი იუნიცკი, მისი ნაშრომები, მისი თლიანობაში, ის აი როგორც მოგახსენეთ, 40 წელია მუშაობდა ამ პრობლემებზე, სულად ახალგაზრდა ამ სურათში. ხედავთ თქვენ პირველი მისი გამოგონება, რაც გააკეთა სამხედიანი სატვირთო მაღალი გამავლობის ტრანსპორტზე, ესე იგი დაამონტაჟა რკინის ესე იგი საბურავები,
კენის პრობლემები, ასე ვთქვათ, კენის პრობლემები და დაჭიმულ, ესე იგი, ბაგრზე მოხდა მისი აყვანა და მისი გადაადგილება. ეს მოხდა 90-იანი წლების დასაწყისში, ეს მოხდა ქალაქ მოსკოვთან სიახლოვეს, არის აზიორე ასეთი ადგილი და იქ გააკეთა ეს პირველი ასეთი საცდელი გასვლა. ეს იყო გათვალისწინებული, მეგობრებო, ესე იგი, ციმბირისა და ესე იგი რეგიონებისათვის, აღმოსავლეთის რეგიონებისათვის, სადაც არის გაუსაზრდელი ხშირად ესე იგი გზები, სადაც გაუვალი გზები არის, აი ზამთარში იცი თქვენი ქიყინება, გამყინვარება, საფულში ოდნავ დათბება თუ არა, ჭაობა იქცევა და ამ დროს ეს რეგიონი არის ძალიან ესე იგი წიაღისეული, თუმცა დიდარი და ამ ადამიანმა გააკეთა ეს პირველი მისი ჩანაფიქრი იყო, რომ გაადვილებოდა იქ მუშაკებს, შრომელებს, ვის მუშაობდა და პერსონალს გადაადგილება იქ და რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო ანალოგიური ტრანსპორტით, თქვათ, ესე იგი, გამოტანა იმ წიაღისეულისა თუ რაც იყო იქ მოპოვებული. მაგრამ მაშინ მოხდა ის, რომ ეს დაუმტრიეს, დაულეწეს, იმიტომ რომ ეს მიხვდა მაშინდელი, თქვათ, ეს ბოსები, ასე ვთქვათ, ტრანსპორტისა, რომ ეს იყო ის ახალი სიტყვა, რომელიც მათ მონოპოლიას აბსოლუტურად, ესე იგი, დაასამარებდა. იმიტომ რომ იცი თქვენ, ძალიან ხშირად ბიზნესი არ კეთდება სუფთად, რომ ვთქვათ, ასე აი ბილად საუბრობ ამას. და მე მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანზე სამჯერ იყო თავდასხმა. მე იმიტომ ყვები ამას, რომ ძალიან ხშირად მეგობრებო, ნუ გონია ყოველ თუ რა, აი გვეუბნებიან, დავიწყეთ ეს, უკვე ამდენი წელი გავიდა და რატო შედეგები არ არის, რატო ვერ ხდება ვთქვათ რეალობაში ამ წუთში, ვთქვათ ქვეყნებში განვითარება. ყველაფერს თავისი დრო აქვს, ყველაფერი თავისი კეთება, თავისი დაკეთება, უკაცრავად ყველაფერი კეთდება მიზან დასახურად, ყველაფერი კეთდება გეგმიურად და ამაზეც ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით. მე მინდა გითხრათ, ესე იგი, ძალიან მოკლედ ვისაუბრებ მე ამ პრეზენტაციის დროს, უბრალოდ რომ ვიცოდეთ ჩვენ რასთან გვაქვს საქმე, თუ ავიღებთ ჩვენ A პუნქტს და B პუნქტს და მის შეერთებას, ვთქვათ, გადაწყვეტს, ну, ვთქვათ, გზის გაყვანას, ასე რომ ვთქვათ, მე როგორც ზემოთ მოგახსენეთ, რელიეფი, ესე იგი, არ არის ერთგვაროვანი და რელიეფში ხან არის, ვთქვათ, წყალი, მდინარე, ტბორი, ჭაობი, ხან ბორცვი, გორაკი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ამის სანადიროს რა ხდება, აი ტრადიციულად როცა კეთდება გზა. იცი თქვენ და ჩვენ ხედავთ თუნდაც საქართველოს მასშტაბით, თუ გზავრობთ დასავლეთისკენ, ხედავთ ჩვენ იქა, რომ ესე იგი მიმდინარეობს უზარმაზარი სამუშაოები, მიწის სამუშაოების გათხრები, თქვათ, იქა გვირაბების გაკეთება, მოზვინვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი, წესით და რიგით ეს უნდა გასწორდეს ჯერ, შემდგომში უნდა მოშანდაგდეს, ბატონო, გამზადდეს, თქვათ, გრუნტი და შემდეგ მას უნდა დაეგოს ასფალტი, ან კინიგზა, ან ნუ რაც იქნება და უნდა იმოძრავებს შემდგომში ტრანსპორტი. მაგრამ ამ მოშანდაგების და ამ დროს თქვენ ხედავთ, რომ იქ არსებული ესე იგი ცხოველთა და ფრინველთა უმეტესი ნაწილი, რომლებიც იქ არსებობს და ესე იგი ბინადრობენ, ისინი იძულებულები არიან, რომ დატოვონ ეს მათი არეალი. ამიტომ ესეც არის ერთ-ერთი პრობლემა, მეგობრებო, ეს არის ეკო პრობლემა, რომელიც კაცობრიობა ამას მე გეტყვით პირდაპირ, რომ არა დაგვიდებდათ წლების და 10 წლების და 10 წლების მანძილზე, თავარი იყო გაკეთებული იყო გზა და მივდიოდით ასე და ამან განაპირობა ყოველივე ამა, რომ ადამიანის ჩარევა ბუნებაში ამ დოზით, რომელიცაც ჩვენ ვეროდით დღემდე და დღესაც ასე მიდის ეს სამუშაოები, განაპირობა ის, რომ ბუნება, აი როგორც ნელი მოქმედების ნაღმე ისე დაგვიბრუნდა ეს იმ კატაკლიზმებით, იმ მეწყერებით, იმ უამრავი სავალორო შედეგებით, რომელსაც ჩვენ უკვე ძალიან ხშირად უცხერთ და ხედავთ ტელევიზიებით თუ თვითონ ცხოვრებაში პირადად ვეხებით. ეს იმიტომ, რომ ადამიანმა
თქვა, რომ მე ვარ ბრძანებელი ბუნებისა და როგორც მინდა ესე მოიქცე. რას გვთავაზობს ჩვენ ბატონ ივნისკი? ბატონ ივნისკი გვთავაზობს ესე იგი სიმებიან ტექნოლოგიას. ამ დროს აღარ ისწება ეს თქვათ დინარე, ჭაობი, ტბორი და კეთდება რა? კეთდება თქვათ ხიმინჯები, შესაძლებელია ეს ხიმინჯები არ იყოს დიდი ზომისა და იყოს პატარა ზომისა, ზემოდან გადის უკვე ესე იგი სიმი, დაჭიმული ბაგრი, რომელიც ფაქტობრივად თავსდება შემდგომში ყალიბში, თქვათ კინის კარკასში და ის ხდება უკვე ერთიანი მონოლითური ტრასა. და ამ დროს შესაძლებელია ის საყდენების, შუალედური საყდენების ამოცვლაც და ფაქტობრივად გაიჭიმ დაჭიმულ მდგომარეობაში, როცა არის ეს თქვათ სიმებით გაკეთებული ტრასა, ის უკვე იძლევა საშუალებას, რომ მასზე იმოძრაოს ტრანსპორტმა. და რეალურად ჩვენ ღებულობთ, რომ არც დინარე, თუ ტბორი, თუ ჭაობი არ დაზიანებულა, არც გორაკი მოჭრილა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი ფაქტობრივად ნაკლები ჩარევა ბუნებასთან და ნაკლები მასში, ესე იგი შეჭრა შესაძლებელი არის, რომ მაინც გაკეთდეს ის, რაც გვაქვს ჩვენ ჩანაფიქრი, ესე იგი გზა, ტრასა და მასზე იმოძრაოს ტრანსპორტი. თვითონ რას წარმოადგენს ეს ტრასის, ვთქვათ, რელსი, ვთქვათ, საშუალება? ეს არის წინასწარ გამზადებული და დაჭიმული ბაგერი, რომელიც აი წეგან ჩვენ გაჩვენეთ, რომ აი ვთქვათ, აი ამ სისტემით უნდა იყოს დაჭიმული, დამაგრებული და ამავდროულად ის არის მოთავსებული კინის კარკასში და შემავსებელით, ესე იგი როიტყვიან დუღაბით, ესე იგი ცემენტის დუღაბით, ის ხდება უკვე ფაქტობრივად კინაბეტონის კონსტრუქცია და მისი ესე იგი მუშაობის რესურსი მასზე რო იმოძრაოს ტრანსპორტმა, ესე იგი კაპიტალური ესე იგი რემონტის გარეშე არის 100 წელი. თქვენ იცით, რომ კინაბეტონის კონსტრუქციები მუშაობენ სიმყარაზე 10 და 100 წლის მანძილზე. ეს არის ასევე კოროზიის საწინააღმდეგო, თქვათ, სითხით არის შესაძლებელი. თვითონ, როდესაც კეთდება ეს დუღაბით და ხდება მისი შევსება, ეს არის ესე იგი ხმაურის ჩამახშობელი და რეალურად მასზე, როდესაც მოძრაობს სატრანსპორტო საშუალება, მისი ხმაური არის მინიმიზირებული. თქვენ ხედავთ სამი ტიპის ასეთ ტრასას, გზას. ერთს არის ესე იგი ხისტი, ეს არის ფერმული, ეს არის ნახევრად ხისტი ტრეკადი, რომელზეც ხშირად გამოიყენება დიდ მანძილებზე გორაკებს შორის, არის რომ ასეთ ტრეკად ტრანსპორტზე შესაძლებელია ამის, ესე იგი ერთ საყდენსა და მეორე საყდენს შორის მანძილი 5-დან 7 კილომეტრამდე იყოს. ანალოგიურად ხედავთ თქვენ ამ სატრანსპორტო, ესე იგი ტრასის სხვადასხვა მოდიფიკაციას და მე მინდა კიდევ აღიხსნათ, რომ გითხრათ, რომ შესაძლებელი არის ამ თვითონ სატრანსპორტო საშუალებებში, ამ ფერმებში ხედავთ თქვენ, არის აქ პატარა ასე ვთქვათ, ესე იგი სივრცე, სადაც ტარდება ინტერნეტის, ტელეფონის, ვთქვათ, ტელევიზიის კაბელები და ასევე შესაძლებელი არის შიგნით გატარდეს მაღალი ძაბვის, ესე იგი დენის წყაროები კაბელების სახით. ეს ნიშნავს, რომ ისი არის დაცული და ფაქტობრივად ესეც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გამტარი იქნება მათი. აი ხედავთ თქვენ ამ მდგომარეობას, რაზეც წეღან გიხსნიდით და საუბრობდით. Ну, ერთი სიტყვით, ბაგრით გაკეთებული სატრანსპორტო, თქვათ, საშუალება, ბაგრის გამოყენება ტექნოლოგიაში არ არის. პირველ რიგში ხედავთ ხიდს, რომელიც არის ბაგერებით, თქვათ, დამონტაჟებული და საკმაოდ ძვირი ღირს ეს ხიდი. ამის მშენებლობა, ასეთი ანალოგური ხიდის მშენებლობა და ხედავთ გვერდით, ეს არის ფოტომონტაჟი, მეგობრებო, ჯერ ეს არ არის განხორციელებული. თუ რაოდენ მარტივად კეთდება იგივე, თქვათ, ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგიის მეშვეობით და მასზე მოძრაობს ტრანსპორტი. რეალურად, ესე იგი, შედეგი და მიზანი არის ერთი, გადაადგილებისა, ტვირთისა თუ ადამიანისა და შესაძლებელია ნაკლები დანახარჯით
მოხდეს ანალოგიური, ესე იგი, ქმედების შესრულება, რასაც თქვათ დიდი რესურსი ჭირდება, თქვათ სხვა შემთხვევაში. ხედავთ, ეს რეალური ფოტო არის, მეგობრებო. ეს არის 6-კაციანი იუნი ბაიკი. ყველა ტრანსპორტს ქვია ბატონ იუნიცკის საპატივცემლოდ, ესე იგი, საწყისი მისი გვარისგან წარმოშობა, იუნიბუსი, იუნი ბაიკი, იუნი ტრაკი და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ, ამიტომ ამასაც აი თავისი ვიზუალური მხარეც ძალიან კარგი აქვს და რა თქმა უნდა კომფორტი. Ну, ახლა აქ მოძრაობის დროს ის ხდება, ესე იგი, თავისი ძრავით, ამ ძრავი არის, ესე იგი, ძრავა, რომელიც მონტაჟდება თვითონ корпуსზე, სატრანსპორტო საშუალების корпуსზე და ის რელსებზე მოძრაობს. წეღან ჩვენ რო შევადარეთ, თქვათ, საბაგიროს და თქვათ ფუნიკულიორს, უბრალოდ ეს არის, რომ ისინი დაჭიმვის, მექანიკური დაჭიმის საშუალებით ხდება მათი გადაადგილება. ჩვენ შემთხვევაში კი ეს ხდება აი ასეთი ძრავების, ეს არის ძრავი, ესე იგი, მატორ კალესო, ესე იგი, ძრავის საბურავი ძრავი, რა ვიცი, აბა, როგორი ხება ქართულად უფრო, ძრავი თვალი, ასე უფრო სწორად თარგმანში, ძრავი თვალი, რომელიც იგივე, ესე იგი, ფუნქციას ასრულებს გადაადგილების დროს. ესე იგი, მის, ესე იგი, ტრანსპორტის გადაადგილება ხორციელდება ამ ძრავის მიერ, ну, ასე ვთქვი. ეს არის გამოფენაში გერმანიაში 2018 წელს გადაღებული. მე მქონდა ბედნიერება, რომ ყოფილიყავი, დავსრებოდი ამ გამოფენას ბერლინში. ჩვენ ორი ადამიანი ვიყავით საქართველოდან და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი, ესე იგი, ინტერესი იყო, აი, ცხოველი ინტერესი რო იყვიან და რატო. ეს არის, მეგობრებო, ორ წელიწადში ერთხელ ტარდება, შარშამდა ჩატარებული იყო და პანდემიის გამო გადაიდო. აქ არის ბერლინის გამოფენაზე საუბარი, ინოტრანსი ქვია ასეთ ამ გამოფენას, სოფლიოს ნებისმიერ, აი, ყველა ფირმა, ყველა ქვეყანა ღებულობს მონაწილეობას, ყველა ცნობილი, ესე იგი, სატრანსპორტო ფირმები, მე ჩამოგვიდით Mitsubishi, Siemens, Toyota, ну, არ ვიცი, ну, რაც ამეთუ არ General Motors-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ რაიმე დადის ამ ქვეყანაზე, ყველა იქ არის. ესე გემის ძრავი ნახე იქ, ну, ერთი დიდი სახლის ხელა ამგონია სიდიდით. და ეს მზადდება ამის გამოფენა თვეების მანძილზე და როდესაც ეს გრძელდება, ეს გამოფენა არის 4-5-იანი, ეს გამოფენა ფაქტობრივად ბერლინში ჩადის 600,000-მდე ადამიანი, მეგობრებო. როგორც თვითონ მონაწილეები, ასევე ტურისტები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ ყოველდღიურებით. და რატო ამბობ მე ამას? ეს არის უზარმაზარი პავილიონი შიგნით, ესე იგი, გადაადგილების დროს ტრანსპორტი დადეს, აი, ავტობუსები დადეს და ერთი პავილიონიდან მეორის მისვლას უნდა, რა ვიცი, რამოდენიმე წუთი. და ამ ყოველივე ასეთი ცნობილი და ცნობადი, ესე იგი, ბრენდული კომპანიების მიღმა უზარმაზარი ინტერესი იყო ჩვენი პავილიონის მიმართ. მე გავოცდი პირდაპირ, რიგები იდგა, იქ იყო მასში გამოფენილი ეს სწრაფმავალი, პირველად ვნახეთ ჩვენ იქ, ესე იგი, 500 კილომეტრის საათის სიჩქარით, ესე იგი, მოძრავი სატრანსპორტო საშუალება და ბატონი იუნიცკი იქ ვწანდებოდა, იქ იყვნენ დირექტორატის წარმომადგენლები, ჩვენი კომპანიის, ვთქვათ, მუშაკები და ჩვენ ამაყები ვიყავით, რომ უამრავი ადამიანი მოდიოდა, ფოტოსურათებს იღებდნენ, ნახულობდნენ, დელეგაციები მოდიოდა, სხვა შორის ქართველები შეხვდა ჩვენ ეკა ჩასულების იმესის წარმოადგენლები და როცა მივიყვანეთ და ვაჩვენეთ, გაუწდნენ, რომ ეს თქვენ ამას აკეთებთ და თქვენი კომპანია აკეთებს. ასე რომ უზარმაზარი პერსპექტივა აქვს ჩვენს კომპანიას. მე ამაზეც მინდა გითხრათ ორიოდე სიტყვით, რომ ეხლა 1 ოქტომბერს დუბაიში ტარდება სოფლიო გამოფენა, მეგობრებო, სოფლიო გამოფენა ინოვაციური ტექნოლოგიებისა. ეს არ არის მარტო ტრანსპორტის, აი, ბერნის ვარიანტი იყო მხოლოდ ტრანსპორტის და ტრანსპორტის, თქვათ, ინდუსტრიის გამოფენა. და დუბაიში 5 წელიწადში ერთხელ ტარდება ეს. ეს არის თუ რამ სიახლე არის.
ესე იგი, დღეს არსებული დაწყებული მედიცინიდან განათლების სისტემა, კულტურის, ნუ არ ვიცი რა სფეროს უნდა შევეხოთ, ხო? ესე იგი, გამოთვლითი ტექნიკა თუ რაც არის და რა თქმა უნდა, მან ტრანსპორტის ყველა სიახლე არის იქ წარდგენილი. 190 ქვეყანა ღებულობს მონაწილეობას, უამრავი 10,000-ობით კომპანიები ღებულობენ და ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ ჩვენი კომპანია წარდგება იქ განსაკუთრებულად. რამე თუ ჩვენ დუბაისთან 40 კილომეტრში გვაქვს ჩვენი პოლიგონი სარჯიში, სადაც ეს არის ამერიკული ტექნიკური უნივერსიტეტთან, ესე იგი ახალი ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან არსებული პოლიგონია და იქ ჩვენ უკვე 3 წელია კომპანიას აქვს აღებული იქ საკმაოდ დიდი ფართი და უკვე დიდი სამუშაოები ტარდება. აქაც მქონდა ბედნიერება, 2 წლის წინ ვიყავით დელეგაცია უკვე 6 კაცის შემადგენლობით საქართველოსდან და ჩვენი თვალით ნახეთ იქ უზარმაზარი სამუშაოები. დღეს იქ არის წარმოუდგენლად დიდი შრომა ჩადებული, ორი ხაზი გაკეთებულია და ფაქტობრივად გახსნა ხდება ამ ვთქვათ ამ ხაზებისა და ასევე იქნება დაგეგმილი უკვე მიზნობრივი პროექტების განხორციელება და ზუსტად ამ ესე გამოფენის პერიოდში მოეწერება ხელი ეს საერთოდ ზოგადად წესია ასეთი რომ გამოფენებზე დიდ და მსხვილ გამოფენებზე და ფორუმებზე ხდება უზარმაზარი კონტრაქტების დადება და დიდი ალბათობით და დიდი იმედით მოხდება ის, რომ კომპანიის მიერ დაიდება უამრავი ხელშეკრულება. დღესდღეობით არის სამზადის პროექტი, ეს 3 პროექტი მიმდინარეობს, ასევე ზეგი 10-ობით პროექტზე მიდის მუშაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, ეხლა მე უბრალოდ ტექნოლოგიებზე განმოვიდი, განმოვალე ისევ და გეტყვით, რომ ძირითადად ტრანსპორტის მოძრაობის შემაკავებელი არის აეროდინამიკური წინააღმდეგობა. ჰაერის წინააღმდეგობა, ასე ვთქვათ. და ხედავთ, რომ ჩვეულებრივ ტრანსპორტზე ის არის სამი სახის, ესე იგი, მიწისგან, ესე იგი, ნიადაგისგან არის корпуსზე და корпуსის ზემოთ. და ну 60 კილომეტრის საათშიჩქარის დროს, ესე იგი 30% მთლიანი საწვავისა, ენერგიისა ხმარდება ამის დაძლევაზე, მაგრამ როდესაც სწრაფად მიდის ტრანსპორტი, თქვა 300 კილომეტრის საათშიჩქარით, ეს არის ბუგატის ტიპის სწრაფმავალი ტრანსპორტია საუბარი ავტომობილზე, 80% ენერგიისა იხარჯება ამ აეროდინამიკური წინაღობის დაძლევაზე. რა შემთხვევაა ახლა ჩვენ? ჩვენი შემთხვევაში, როდესაც მეორე დონეზე არის უკვე ტრანსპორტი, იქ ხდება მხოლოდ ორი სახის წინაღობა. და რომელიც ცირე არის იმასაც, რომ корпуსთან ვეღარ ხდება ეს წინაღობის, თქვა დაძლევა, აი ხედავთ თქვენ უკვე შედარებას და კოეფიციენტი თუ იქ არის 0.4-მიათე, ჩვენ არის 0.075. ესე იგი სადღაც 8-ჯერ უფრო ნაკლები ესე იგი წინაღობა მოდის ტრანსპორტზე და აქედან გამდინარე 8-ჯერ ნაკლები ენერგია იხარჯება იმ მანძილის გავლაზე, რაც არის დაგეგმილი თქვა ამ ავტომობილისა და ჩვენ ტრანსპორტ შორის. ეს ძალიან ნათლად ჩანს აქ, ხედავთ თქვენ და ამიტომ ენერგიის ნაკლები დანახარჯი ერთ-ერთი უმთავრესია ჩვენი სატრანსპორტო საშუალების მოძრაობის, როდესაც არის ბელარუსში გადაღებული რეალური ფოტოა და ამ ტრანსპორტის საშუალო მოძრაობა. Ну, ეხლა ჩვენ შეგვიძლია სქემებზე ვისაუბროთ, თუ თქვათ ენერგიის, თქვათ რაოდენობა ხდება, თქვათ 14 კაციან სატრანსპორტო საშუალებებზე თუ ავიღებთ 6 კაციანზე. ხედავთ თქვენ, აქ მე ძალიან არ შევალ ეხლა ამაში თქვათ 100 კილომეტრის გადაადგილების დროს, თქვათ რაოდენობის ენერგია იხარჯება და თქვათ ის გადაყვანილი თქვათ რამდენი დაჭირდებოდა თქვათ მას საწვავი. Ну, ჩამოთვალე ჩვენ, ესე იგი, 4 ძირითადი პრობლემა, 4-ვე შევეხეთ, ესე იგი, გადატვირთული საგზაო გზები, ესე იგი, უსაფრთხოების ნაკლებობა, ბუნების და გარემოს დაბინძურება და ენერგიის დიდი ხარჯვითი წილი.
აი მე ეხლა ძალიან მინდა ყურადღებით დავაკვირდე თქვა შედარება სხვადასხვა ტრანსპორტზე. ეს ძალიან კარგი схემაა, როდესაც ჩვენ საუბრობთ. ძირითადად თავიდან როცა დავიწყეთ ჩვენ საუბარი, თქვით რომ უამრავი ტრანსპორტის საშუალება, სატრანსპორტო საშუალება უამრავი დარგია. ფაქტობრივად ადამიანი ფიქრობს, რომ ნუ რა საჭიროა სიახლე ან ახალი და ან რას შეცვლის და თუ რა შეცვლის, აი ნახოთ ჩვენ. წვანეთ ეს პირველი, ეს არის ჩვენი Skyway სატრანსპორტო საშუალება, აი სხვადასხვა მიმართულებით თქვათ და სხვადასხვა ტრანსპორტი. ესე იგი, სარკინიგზო ტრანსპორტი, საავტომობილო ტრანსპორტი, ეს არის მისტრალები და ეს არის მაგნიტური ლევიტაციის ტრანსპორტი. იცით თქვენ, სტრაფმავალი ტრანსპორტები დღესდღეობით არის 400-500 კმ/სთ-ში გარდა მაგნიტური ლევიტაციაზე, ეს არის უზარმაზარი დანახარჯები და აი დანახარჯების სისტემა და ხედავ თუ რა ჟდება ჩვენი ტრანსპორტი, შემდგომში ამას მე თანხმობრივადაც გეტყვით და რამხელა განსხვავებაა თქვა ნებისმიერ ტრანსპორტ შორის. თქვა იგივე კინიგზა, იგივე ავტობანები 4-ჯერ, 5-ჯერ ძვირიჯდება ვიდრე ჩვეულებრივი ჩვენი სატრანსპორტო ტრასის გაკეთება. ასევე საექსპლუატაციო ხარჯებსაც თუ დავაკვირდებით, იმიტომ მე წეღან გითხარით, რომ ტრასას 100 წელი არ ჭირდება კაპიტალური რემონტი და მოგეხსენებათ კინიგზას 15 წელს მანძილზე ერთლინად უნდა გამოიცვალოს, როგორც პალები, ასევე კინიგზის ლიანდაგები, ასევე ავტობანების 7-8 წელს შემდეგ უნდა კაპიტალური რემონტი ჩაუტარდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რაც შეეხება მაგნიტური ლევიტაციას, იქ აბსოლუტურად მაგნიტის თვითონ ეს საფარი, რომელიც არის, ჩდება ყოველ გატარების დროს და ძალიან ხშირად, ესე იგი, იმის გამოცვლა საჭირო, ამიტომ ის არის ძალიან ძვირადღირებული ტრანსპორტი, იმიტომ რომ მაგნიტიც როგორც წიაღისეული არ არის ამოუწურავი მარაგი მაგისა და საკმაოდ ძვირადღირებულია. ასევე ენერგიის ხარჯვით ნაწილშიც ჩვენი ტრანსპორტის საშუალება სატრანსპორტო ტრანსპორტი გაცილებით ნაკლებს ენერგიას მოიხმარს, ვიდრე თქვათ აქ თვითმფრინავიც არის დამატებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну ეხლა მე ძალიან ბევრს აღარ ვისაუბრებ ამ და აი ხო ეს მინდოდა ძალიან, ესე იგი, ბუნების დაბინძურებაზე ფაქტობრივად ჩვენ ძალიან მიზერულია, ძალიან მცირეა, მინიმირებულია და ავარიული შემთხვევები სატრანსპორტო ავარიების დროს არის ფაქტობრივად ძალიან ძალიან მცირე. შედარებით სხვა ტრანსპორტი ყველაზე დიდი არის ავარიების დროს ავტო ტრანსპორტი, შემდეგ მოდის ესე იგი კინიგზისა და მისტრალები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მე მინდა გითხრათ, უბრალოდ აი ძალიან კარგი სლაიდია, схემა არის, მაგალითად რაიმე გადაადგილების, აი თქვა ტვირთის გადატანის ან გადაადგილების, ან თვითონ გზავრის გადაყვანის დროს ფასი, მისი მიწოდების ფასი და რა შვება. აი თუ ავიღებ ჩვენ, რომ ეს არის დრო და ეს არის თანხობრივად, ხედავთ, რომ თვითმფრინავი დროში ყველაზე სწრაფია, მაგრამ თანხობრივად ყველაზე ძვირია. აი თუ ხედავთ ჩვენ ეს ის საავტომობილო ტრანსპორტს, ხედავთ, რომ დროში საკმაოდ დრო ჭირდება და თანხმობრივადაც საკმაოდ ძვირია. კინიგზა ამავდროულად დრო მეტი უნდა და თანხმობრივად ცოტა ნაკლები ვიდრე ორ ამ ანალოგიურს. აი გემის შემთხვევაში საზღვაო, ესე იგი ტრანსპორტერების დროს დრო ჭირდება გაცილებით ბევრი, აი მთლიანად, აი დააკვირდით, მაგრამ ფასი უფრო ნაკლებია. ნუ ვთქვათ ერთ ტონაზე ან 1 კილოგრამზე გადავიყვანო ვთქვათ, გემით ესე გადატანა ჯდება იაფი, მაგრამ ჭირდება დრო. იცით თქვენ ზოგჯერ თვეები. აი რაც შეეხება ჩვენი სატრანსპორტო თქო ტექნოლოგიით გაკეთებული ტრანსპორტის მიერ. დროც არის ძალიან მცირე და გადა ესე იგი მისი ფასეულობაც არის ძალიან ნაკლები და მე მინდა გითხრათ, რომ სატურიტო კონტეინერების, რომელიც ახლა გაიხსნა, ესე იგი ეს ხაზი დუბაიში, 1 ტონა ტვირთის, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, დავაკვირდეთ, 1 ტონა ტვირთის 100 კილომეტრზე გადატანა ჯდება 1 დოლარის ეკვივალენტი, 1 დოლარი. ფაქტობრივად ეს არის ძალიან ცირე დანახარჯი, რომელიც რა ვიცი, აი აბსოლუტურად შეცვლის ამ მიდგომას,
ვთქვათ, გადაზიდვების მიდგომას მთლიანად ამ დარგში. აი ახლა თვითონ ამ ტრასის მშენებლობა რა ჯდება? ჩვენ ტრასის მშენებლობა 3-დან 8 მილიონ დოლარამდე კილომეტრი ტრასის მშენებლობა ჯდება. თუ ავიღებთ მონორელსის მშენებლობას ტრასის მოწყობას, აბსოლუტურად გამარტვა ჯდება 36 მილიონი. მაგნიტური ლევიტაციის ტრასისას 106 მილიონი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე გითხარით, რომ თვითონ კინიგზა და თქვა საავტომობილო გზა სამჯერ ოთხჯერ ძვირიჟდება კილომეტრი გზის გაკეთება. ეს არის მარინა გორკა, ეს არის პოლიგონი, სადაც ტარდება ტესტირება, სადაც კეთება სერტიფიცირება, ეს არის ინსტანცია კლოვესი და მთლიანად აქ არის 7 ესე იგი ტრასა, ეს არის ყველა ის ტრანსპორტი, რომელიც დღესდღეობით არის გაკეთებული. მე ძალიან გითხარით, რომ იუნიცკის საპატივცემულოდ ყველა მისი დასახელება იუნიცკით იწყება, იუნი ვიდი, იუნი ბაიკი, იუნი კარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სხვადასხვა რაოდენობის საურების, ესე იგი რაოდენობით. ეს არის ის სწრაფმავალი, რომელიც ერთადერთი არის, რომელსაც ჯერ სერტიფიცირება არ მიუღია, იმიტომ რომ რეალურად ეს მუშაობს, მოძრაობს პოლიგონზე, მაგრამ ტრასა 24 კილომეტრიანი ტრასა დაჭერდა, არ იყო იქ არსებული ტრასა და ამიტომ მას იმედია უკეთდება ყველაფერი, რომ აი წლის ბოლოსთვის უკვე სერტიფიცირება ქონდეს. ჩვენ გარდა სამგზავრო ტრანსპორტისა, რა თქმა უნდა, გამოიყენება ესე იგი სატვირთო გადაზიდვები და საკონტეინერო გადაზიდვები. თქვენ ხედავთ რეალობაში, წეღან მოგახსენეთ, რომ რეალურად ეს იმდენად გაცილებით 7-ჯერ, 6-ჯერ, 7-ჯერ იაფიშდება თუნდაც ნებისმიერი საავტომობილო გადაზიდვების დროს თუ საზღვაო თუ, ну ახლა საჰაეროზე აღარ ვისაუბრობ, იმასთან გადატვირთვის გადაზიდვის დროს არსებულ ტარიფთან. მე მინდა, ეს არის სერტიფიცირებები, რომლებიც საერთაშორისო მნიშვნელობის არის და ძალიან ბევრ, ესე იგი გამოფენებზე, ძალიან ბევრ სიმპოზიუმებზე, ძალიან ბევრ თქვათ მიუღია თვითონ კომპანიას ამ ტექნოლოგიას და იცით თქვენ, რომ იმის გარეშე, ესე იგი ძალიან ცნობადი კომპანია. აი ხედავთ თქვენ სათაო ოფისს, რომელიც სულ ახლახანს აშენდა 2 წლის წინ იყო არსებული, თქვათ სათაო ოფისი და არსებული წარმოება, ეხლა ეს არის წარმოება, სადაც ამ წუთში პანდემიის გამო მოხდა, ესე იგი შემცირება, რა უფრო მოდი ასე ვთქვათ, მოდიფიკაცია და 700-მდე, ესე იგი საინჟინრო კადრი და ტექნიკური პერსონალი ემსახურება კომპანიას. ძალიან მაღალკვალიფიციური კადრებია და ფაქტობრივად ხედავთ თქვენ წარმოების პროცესს. მე ვარ ნაყოფი ამ წარმოებაში და მე მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ყველა დანადგარი, ყველა ჩარხი არის იაპონური და ამერიკული წარმოებისა. არანაირი, თქვათ, იქ რო ამბობენ, ახლა თქვათ, რახან ბელარუსიაში არის და რაღაცა, ან რუსული წარმოების, ან ბელარუსი წარმოების, იქ ჩარხი არ არის, მეგობრებო. არის, ესე იგი, ეს არის აბსოლუტურად ევრო სტანდარტებით გაკეთებული. აი ეს იყო ის პოლიგონი, რომელსაც წეღან გაჩვენეთ, როგორი იყო საწყისი 2016 წელს, დღეს ასე გამოიყურება. უკვე აი სიმწვანეშია რო იყვიან ჩაფლული და ეს არის ის ტრასები, რომელიც სხვადასხვა მოდიფიკაციისა, რომელსაც მოძრაობს ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები. ტარდება ყოველწლიურად, ესე იგი ეკოფესტი. ჩვენი დელეგაცია საქართველოდან ორჯერ იყო ჩასული ეკოფესტზე, შარშა ვერ მოხერხდა პანდემიასთან გამო და ნახოთ, მე მგონია ღმერთით დაგაგდება ყველაფერი სიტუაციები, როდესაც იქნება აუცილებლად ჩავალთ, ნახავთ, ეს არის ზეიმი, ეს არ არის მარტო ჩვენება რა გაკეთდა, ეს არის ფაქტურად პრეზენტაცია და თვითონ ბატონ იუნიცკი, ესე იგი ანგარიშ შავარებს ინვესტორებს, პარტნიორებს და მე ეხლა მინდა აი გაჩვენოთ უკვე დუბაის ვარიანტი სარჟაში. აი სარჟის ფოტოებია უდაბნოში გაკეთებული და მე მჯერა რომ 2 წლის წინ ვიყავით და ეხლა წელს ძალიან მინდა რომ მოხდე იქ, თუ არაფერ მარ შეგუშალახელი და ნამდვილად მოხდებით, არა მარტო პირადად, არამედ ჩვენ აქედან დელეგაცია ვაპირებთ წასვლას, როგორც პარტნიორები, ასევე ბიზნეს წრეებიდან. მე ვიცი რომ სამთავრობო სტრუქტურები არიან დაინტერესებულები და ეგანიც აუცილებლად ჩავდნენ. ნახავთ,
აი, იმ ორ წელიწადში ალბათ აბსოლუტურად სასწაულ ცვლილებას ნახავთ კარგი გაგებით, იმიტომ რომ დუბაიში შევია ეს და თვითონ ჩვენს პოლიგონში უკვე გაკეთდა უამრავი რამ. Ну, რა წარმოადგენს ახლა ზოგადად, რომ შევაჯამოთ Skyway-ს ტრანსპორტი. ეს არის ინოვაციური, ეს არის მიწისზედა, ეს არის სწრაფი, ეს არის უსაფრთხო ეკონომიური იეულად ინტეგრირებადი და ეკოლოგურად სუფთა სატრანსპორტო საშუალება. მე ამით, თქვა, ამუწურე პირველი ნაწილი ჩვენი ტექნოლოგიის პრეზენტაციისა და მე მინდა გითხრათ ახლა თავარ კიდევ რაც არის. კი ბატონო, ისმის კითხვა. ყველაფერი გასაგებია, კარგია, საჭიროა, ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ ვინ ვართ? რა შეგვიძლია ახალი ადამიანის ვამს კითხვას? ჩვენ შეგვიძლია ისო ჩვენ გავხდეთ პარტნიორები ამ ტექნოლოგიისა, ჩვენ გავხდეთ თანამონაწილეები, მეგობრებო, ამ უზარმაზარი საქმისა, რომელსაც დღეს კაცობრიობა, მე არ მომერიდება ამ სიტყვის თქმა, ელოდება სრული, აი, მოლოდინის რეჟიმით. და რატომ? იმიტომ რომ წეგანდელი რაც ჩვენ ნახეთ, ის უგზოობები, ის საცობები, ის ეკოლოგიური დაბინძურება და რაც თავარია ის კატასტროფები, როდესაც მილიონობით ადამიანი იყუპება გზებზე, ამ დროს ადამიანს უნდა რომ იგივე მოძრაობაზე უარს ვერ იტყვის ვერანაირად, ხო? თვითონ გადაზიდვაზე ვერ იტყვის ვერანაირად უარს. ჩამოიშლება საერთოდ ქვეყნები, მაგაზე რო ვარ ვთქვა. მაშინ რა არის? ესე იგი რაღაცის ძიება, რომელიც უსაფრთხოს გახდის მოძრაობას და შეასრულებს იმ ფუნქციებს, რას აქვს დაგეგმილი ადამიანს, რა, აი, გადაადგილდეს, გადაიტანოს თვირთი, იმგზავროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამისათვის ჩვენი ტექნოლოგია, რომელიცაც ბატონი ივინსკი თავაზობს, ასე ვთქვა, სამყაროს და ქვეყნებს, არის ის, რომ ეს ყოველივე ყოველივე არის გაერთებული ამ ტექნოლოგიაში, არის უსაფრთხოც, არის ეკოლოგიურიც, არის იოდათ ინტეგრირებადიც, არის სწრაფის და ეკონომიურიც და ეკოლოგიურიც და ასე შემდეგ. მაგრამ ამის გაკეთებას, როდესაც შეუდგა ბატონი იუნიცკი, საკმაოდ დიდი თანხები და რესურსები ჭირდებოდა. და ამიტომ მოხდა ასეთი შეთავაზება ამაზე, რომ მოხდარიყო ეს კრაუდფონდ, ესე იგი ფონდინგის სისტემა, ეს არის სახალხო დაფინანსების სისტემა, რომელიც აპრობირებულია ბიზნესში, დასავლეთში, ევროპაში და რას წარმოადგენს, რომ ადამიანები დებენ, თქვათ, რაღაც გარკვეულ თანხას და ღებულობენ მასში აქციებს, ამ ტექნოლოგიისა. ჩვენ ვართ, მეგობრებო, არსებული ამ სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიების აქციონერები. ესე იგი, ჩვენ რაღაცა ნაწილი თანხისა შევიძინეთ პირობითად, თქვათ, პაკეტობრივად რაღაცა რაოდენობის, ესე იგი, აქციები და ჩვენი ამ შენატანი თანხით მოხდა ის, რომ ეს ყოველივე, რასაც ჩვენ ნახეთ, წარმოებების გამართვა იყო თუ ეს შექმნა პოლიგონისა თუ რაც არის, ყველაფერი აგი მიდის ამის მეშვეობით. და ეს რომ გაკეთებულიყო, 14-15 ეტაპად დაიყო ყოველივე ეს, ასე იგი გეგმა, რო ვთქვათ, გეგმა გაიწერა 15 ეტაპად. 2014 წლიდან დაიწყო, ფაქტობრივად შეიქმნა კომპანია და პროექტირება დაიწყო 2015 წელს. 2014 წელს უბრალოდ შეიქმნა დეკემბრის თვეში, ესა აპრილის თვეში და 2015-დან დაიწყო უკვე პროექტირება, მე 2016-ში დაიწყო მშენებლობა და ასე შემდეგ უკვე სერტიფიცირებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და უკვე ამ დროისათვის ეს დანერგვა უნდა მოხდეს და რეალიზაციაში გასვლა. მაგრამ ეს უნდა მოხდეს 15 ეტაპის დასრულების შემდეგ. 15 ეტაპი, მეგობრებო, აი რო იტყვია, სულ კარს მოგვადგა, რამე თუ ჩვენ ვართ უკვე მე-14 ეტაპის დასვლით ნაწილში, მეორე ეტაპზე. ეს არის ეკოსახლი. ეკოლოგია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს პროექტში და რას შეგვიძლია და რას თავაზობთ ახლა ჩვენ ადამიანებს? როგორ მოხერხდება, თქვათ, რომ მოხდეს? აი ასეთი. ესე იგი პაკეტობრივი სისტემით შეუძლია ადამიანმა შეიძინოს სხვადასხვა რაოდენობის აქცია განვადებით და ეს იქნება თავისი დისკონტით, ესე იგი კოეფიციენტით, თუ რამდენს ღებულობთ. მე ახლა მინდა გაჩვენოთ ამ დისკონტის ცნებით. ესე იგი
თავიდან როდესაც საწყის ეტაპზე დისკონტი იყო მაღალი, მეგობრებო. დისკონტი იყო მაღალი. მე გაჩვენებთ, აბა ერთ ნახოთ. აი, 15 ეტაპი, როდესაც განაცხადდა, აი, იყო ასეთი სახის დისკონტი. ჩანს რა? ცოტა ცოტა გავადიდებ კიდე. აი, პირველ ეტაპზე მაგალითად დისკონტი იყო, ესე იგი 1 დოლარად, ასე რომ ვთქვა, დისკონტი რაც ამბობდა, შესაძლებელი იყო 250 ცალი აქციისგან 1500 აქციამდე ყიდვა. გააჩნდა ეხლა თუ პატარა რაოდენობისაც ყიდულობ, იქ ნაკლები იყო დისკონტი, თუ დიდი რაოდენობით მეტი იყო. და გაიყიდა პირველ ეტაპზე 1.5 მილიარდი აქცია. თვითონ აქციების რაოდენობა და თვითონ ესე იგი ინტელექტუალური საკუთრება ჩვენი ტექნოლოგიისა შეფასებული არის დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ 400 მილიარდ ამერიკულ დოლარად. ამაზე ჩვენ ვაკეთებთ ხშირად აი კვირაობით, როდესაც გვაქვს მონაცემები, შედარებებს სხვადასხვა არსებულ ძალიან ცნობილ ესე იგი კომპანიებთან, როგორც არის Apple, როგორც არის თქვა სოფლიო ტოპ 10-ში შემავალ კომპანიებთან, Google და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და იქაც ჩვენ ნახულობთ და ნახავთ, რომ ხედავთ, რომ მათი, თქვათ, ესე იგი, ბრუნვები, მათი, თქვათ, ეკონომიური დანახ, ესე იგი, თლიანი კაპიტალი შეადგენს უკვე რამოდენიმე ასეულ მილიარდობით დოლარს. ასე რომ ეს არ არის ესეთი ციფრი, რომ თავიდან ყოველას, როდესაც ხედავთ ამ ყველა 400 მილიარდი ამერიკულ დოლარად, აი რაღაცა ანუ რაღაცა აბსურდი გვეჩვენება, მაგრამ რეალობაში ეს ასე არის. რეალობაში ასე არის და ეს გაიყიდა და დაიყო 15 ეტაპად და მისი რაოდენობა, ესე იგი, გაიყიდა, ესე იგი პარტნიორებს მიეწოდა. აი თქვათ მეხუთე ეტაპი, მეექვსე ეტაპი, მეექვსე ეტაპზე იყო გაიყიდა 6 მილიარდი და დისკონტი იყო 1.150-დან 1.500-მდე. ეხლა ვარ ჩვენ მე-14 ეტაპის მეორე, ესე იგი, ნაწილში და სადაც 1.25-დან 1.50-მდე არის გააჩნია ეხლა თქვა რაოდენობას და საბოლოოდ მე-15 ეტაპზე იქნება 1.20-დან 1.40-მდე. მე დაუბრუნდები კიდე ამ ესე იგი ჩვენს პრეზენტაციის ცირითად ბადეს და გაჩვენებთ, რომ აი რატო აქვს ამას ასეთი დატვირთვა. აი ეს არის დისკონტი, რომელიც გითხარით თქვენ და დღეს შესაძლებელი არის, რომ ადამიანმა რამოდენიმე ცენტით ერთი აქცია შეიძინოს, იმიტომ რომ ჩვენ ვღებულობთ პირდაპირ. შემდგომში, რა თქმა უნდა, ეს აქციები გავა ბირჟაზე, რომ მე-15 ეტაპის ამოწერვის შემდეგ იქ იქნება გარკვეული სამუშაოების ჩასატარებელი, რა თქმა უნდა, მოსამზადებელი სამუშაოები ბირჟაზე ისე ზეპირად და ზერელად ვერ გავა და ჩვენ გვინდა, ესე იგი, კომპანიას უნდა, რომ ჩვენი აქციები და ჩვენი საერთოდ ბრენდი გავიდეს საერთაშორისო ძალიან ესეთ ბირჟებზე, როგორც არის თქვა ამერიკის, ლონდონის ბირჟები, სადაც ექნება მას ერთ აქციას, როგორც დევს მემორანდუმში, ხელშეკრულებაში, ერთი აქციის ღირებულება არის ნომინალურად 1 დოლარის ეკვივალენტი. ესე იგი, დღეს ადამიანმა რო იყიდოს, თქვა, სიტყვაზე 250 დოლარად ყიდულობს, თქვა, ეს ცოტა ძველია, ახლა 7000 არ არის, მაგ 7000-ია, თქვა, 6000, 5600 აქციას ფაქტობრივად ბირჟაზე გასვლის პერიოდში და მის მშობის პერიოდში მისი ღირებულება რეალურად უნდა იყოს შესატყვისი იმ რაოდენობისა დოლარების ეკვივალენტით. მე ამას იმიტომ ვამბობ და თქვენ შეგიძლიათ თქვენს მოწვევებს უფრო დეტალურად ესე იგი უთხრათ და დაგაკვალიანებენ ამ შესახებ და პლუს ამას ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ესე იგი თქვათ რესურსი, ეს არის მეგობრებო რესურსი ჩვენი პლატფორმისა, სადაც აბსოლუტურად ყველაფერი არის გაწერილი, არის არქივი ამ 6 წლის მანძილზე, თუ რა გაკეთეთ, აი
ყოველდღიურ რეჟიმში შეგვიძლია შევიდეთ და ვნახოთ, კვირაში ერთხელ ხდება იქ ტელევიზიით, კომპანია აქვს თავის ტელევიზია და მთელი ინფორმაციის ესე ვთქვათ არქივება და რეალურად ვნახოთ ის ვთქვათ რა ხდება კომპანიაში და კომპანიის შიგნით. დღეს მე მინდა ამით დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატებები, ჩვენ დღეს დავიწყეთ ჩვენი საუბარი ძალიან ამაღლებულ ტონზე, რომ დღეს ჩვენმა 21 წლის ვაჟკაცმა ბიჭმა ლაშა ბექაურმა და თუ ქეთევანი გვისმენს, მე მინდა დედოფლის წყაროდან ყოფილა ეს ბიჭი და დედოფლის წყაროებს მიულოცო პირველ რიგში და რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს, რომ ოქროს მედალი მოიპოვა და კიდევ თქვი ის, რომ ჩვენი გუნდი, ქართული გუნდი არის ძალიან ძლიერი, ძალიან დიდი ამბიციების მატარებელი. ჩვენს არაერთხელ ყოფილვართ კონკურსებში გამარჯვებულები კომპანიის მიერ და ესე იგი გამოცხადებულ კონკურსებში გამარჯვებულები და ჯერა რომ ჩვენი გუნდი დიდ საქმეს გააკეთეს და ჩვენ ფაქტობრივად ამით ვაკეთებთ როგორც საკაცობრიო საქმეს, პირდაპირ ვიტყოდი, ამე თუ ის პრობლემები რომელიც ჩამოთვალეთ ამ ტექნოლოგიას ძალუც ის რომ ესე იგი დიდი წილად ისინი გადაწყვეტოს და ასევე ჩვენი მომავლის, პირადად ჩვენი და ჩვენი მომავლის, ჩვენი ოჯახების მომავალს. რამე თუ ის რაოდენობა აქციებისა, რომელიც შემდგომში ძალიან დიდ ფინანსურ შემოსავლებს მოგვცემს და ერთი რამ რო ჩვენ ვიყოფებით ევროპულ კომპანიაში და რომელიც დაცულია მისი ესე იგი როგორც ფინანსური, ასევე იურიდიული თვალსაზრისით და წეგანას ვთქვით, რომ ესე იგი დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ ტარდება ყოველწლიურად ესე იგი შემოწმება, ტარდება ფინანსური ესე იგი აუდიტი, რომელიც ქვეყნდება შემდგომ საჯაროდ და შეგვიძლია ჩვენის ნახოთ, მოვიძიოთ წინა წლების ფინანსური აუდიტის ესე იგი ჩატარების და მისი დოკუმენტაცია უკვე ჩვენს ამ პლატფორმაზეც. ამიტომ ყველაფერი რაც ამ კომპანიას ეხება არის საჯარო, არის ძალიან მაღალ დონეზე დაცული და პირველი რაც არის უმთავრესი ეს არის თვითონ პარტნიორის ესე იგი პირადი დაცულობა. რამე თუ ბატონ იუნიცკი ვა და მე მინდა ამით დავასრულო. როდესაც ვიყავით 2 წლის წინ წელწადახევრის წინ პოლიგონზე, ესე იგი ეკოტექნოპარკში, ფესტივალზე მინსკში, მაშინ თქვა ასეთი რამ, რომ მე ვარ მადლიერი ყველა ინვესტორისა, რომელმაც ენდო ჩემს განზარახვას, ჩემს ამ მისწრაფებას და რომელმაც სულ მცირე ინვესტირებას რო გააკეთა და ისინი ჩემთვის ყველა არის ძალიან ღირებული და მე ვეცდები რომ მათი იმედი არ გავაცრო და ამიტომ წეღან რო ვისაუბრეთ როდესაც გავალთ ბრიჟაზე ჩვენი ინვესტიციების ღირებულება შესაბამისობაში იქნება იმ მოცემულობასთან როდესაც თავიდან ითქვა რომ ერთი აქციის ღირებულება იქნება 1 დოლარი. ამიტომ წარმატებებს გისურვებთ, თუ იმას აქვს გადაწყვეტილი რომ დღეს გააკეთოს ესე იგი ან ვთქვათ ახლები მისწანდებით, მე ვისურვებდი რომ კიდევ ერთხელ დააფიქრდა, ნახონ და რა ვიცი, სწორი გადაწყვეტლება მეიღონ, რამე თუ დღეს არის ეს საშუალება, რომ ჩვენ ამ ევროპულ კომპანიაში ჩვენი სიტყვა ვთქვათ და ჩვენი ფინანსური მდგომარეობას გავიმჯობესოთ. მადლობა ყურადღებისათვის, მადლობა რომ 1 საათი იყავით ჩემს ერთად და გისურვებთ წარმატებებს. კარგად სანდებოდით.